სან ანდრეონდელ ეპიზოდს დავიწყებთ ხელად უნდა გითხრათ ძალიან მაგარი სიახლე. დღეიდან შეგიძლიათ ხელადის ნებისმიერი დიზაინი იყიდოთ 20%-იანი ფასდაკლებით და ამისთვის უნდა გააკეთოთ მარტივი რაღაცა. აღწერილობაში არის ლინკები Instagram-ის და Facebook page-ებზე. შედიხართ, მიწერთ რომ ლიმონათიდან ხართ და ნებისმიერი დიზაინი 20%-იანი ფასდაკლებით ერთი კვირის მანძილზე თქვენია. ვინც არიცით, ხელადი არის კომპანია, რომელიც აკეთებს მაისურებს და ჰუდიებს, ხელით აკეთებს დიზაინებს და ხელით ხატავს ამ დიზაინებს, ამ მაისურებს და ჰუდიებს. ძალიან კარგი კომპანიაა, ძალიან კარგი ხალხია, მაგრამ თავარი სიახლე ეს არ არის. თავარი სიახლე არის ის, რომ ხელადმა შექმნა სპეციალური ხაზი ჩვენთვის, ლიმონათისთვის და ნებისმიერ შეგიძლიათ შეხვიდეთ მაღაზიაში, სპეციალური განყოფილება იქნება ლიმონათის და იქ დაიდება ლიმონათის თემატიკის დიზაინები. ერთი კვირის მანძილზე 20%-იანი ფასდაკლება ყველა პროდუქციაზე ლიმონათის მაყურებლებისთვის. ახალი დიზაინები ახალ განყოფილებაში ხელადის მაღაზიაში. ლინკები აღწერილობაში არის და დავიწყოთ ეპიზოდი. დღევანდელი ეპიზოდი ლიმონათის გეთმობა შენ ლაშა გორგოშიძეს, სტიქსის თანადამფუძნებელს, კომპანიის, რომელიც ცდილობს რომ შეცვალოს ლოჯისტიკა საქართველოში და მსოფლიოში და ახალი ტექნოლოგიები დანერგოს იქ, სადაც დღემდე ფლად ბოლომდე დანერგილი არ არის და მაღაზია ვილაპარაკებ. მოკლედ, ლაშა გორგოშიძე, ჩემი კარგი მეგობარი, ეკოსისტემის ძალიან აქტიური მონაწილე და იმედია დაგაინტერესებთ. დავიწყეთ. როგორ ახა, როგორი 2021 წელი? ძალიან კარგი. ანუ ეს ვამბობ ხოლმე, რომ ყველა წელი ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბევრი თავგადასავალია, ბევრი სიახლეა. ო, თავგადასავალი 2020-შიც არ გვაქვს. არ გვაქვს და რა. გაგრძელა. და თითქოს ისე 2020-ია, ხო? ეს შეგრძნებაც რაღაცა. 22 დეკემბერი. გაგრძელა. ეგრე გამოვიდა. ხო, აი, რა ხდება? ერთი ხელის მოსმით რო თქვა, რა ხდება შენ ცხოვრებაში? ეხლა ყველაზე ისეთი ზედაპირზე რა დევს? შენ ცხოვრებაში ეხა არის ერთგვარ გარდამტეხი მომენტი, როცა იმ საქმიანობაში, რომელშიც თავიდან ბოლომდე ჩართული ვარ, გვაქვს რაღაც წარმოუდგენელი პროგრესი ამ ეტაპზე. და გამოჩნდა სინათლე გვირაბის ბოლოს, რომელიც 2020-ში ჯერ არ ჩანდა. ამიტომ კარგი მომენტია, ანუ ups and downs-ის ის მომენტი არის, რომელიც რაც აღმავლობას განსაზღვრავს. ანუ რო დავასპოილეროთ ეპიზოდის ბოლოსკენ, რაზეც ვილაპარაკებთ, არის ის, რომ სტიქსმა ნახტომი გააკეთა და ინვესტიცია აიღო საკმაოდ დიდი და საკმაოდ მნიშვნელოვანი მისთვის, ხო? კი ბატონო. და გაუგონარი ამბავი ხდება ეხა შენ ცხოვრებაში, ხო? მოიცა, აქამდე სხვა პრობლემები იყო, ეხა სხვა პრობლემები გაიჩნდა, ხო? ოკეი. კაი, მანამდე სანამ მაღაზია გადავალთ, ბავშვობაზე მომიყევი, სად დაიბადე, სად გაიზარდე, ვინ ახარ? დაიბადე ჩაჩავას კლინიკაში, თბილისში, ხო? თბილისში, ქალაქ თბილისში. რომელ წლიანი ხარ? 92 წელს, ექიმების ოჯახში. აჰა. მამაჩემი იყო რეანიმატოლოგი, რომელიც გარდაიცვალა 20-20-ის დიდი უბედურებების ბანდოლში, ესეც მოექცა, ესე ვთქვათ. და დეჩემც ექიმია, ისიც გასტროენტეროლოგიის მიმართულებით აქვს განათლება მიღებული. დღესაც, ხო? დღეს უკვე ანტრეპრენერია. რეალურად DHM-ი არის პირველი ადამიანი, ერთ-ერთი, ვინც რაღაც კუთხით ჩემთვის ინსპირაცია იყო ძალიან ბევრი მიმართულებით. ამ კლინიკაში, სადაც დავიბადე, მაგ დროს ბებიაჩემი მუშაობდა, აჰა, რომელმაც ასევე მიიღო, ესე ვთქვათ, ეს მშობიარობა. აჰა, ანუ ბებიაც ექიმებისკენ არის. ყველანი ექიმები არიან. ყველანი ექიმები არიან. მე და ჩემმა დამ დავარღვიეთ, ესე ვთქვათ, ეს ტრადიცია რა. და მე მგონი სწორად მოვიქეცით ამაზე მე კიდე გეტყვით. ხო, ნუ ბებია ჩემი, დედა ჩემი, мама ჩემი, ესენ ექიმები არიან. ბაბუა ჩემი არის მეცნიერი, ანუ ბებია ჩემის მეუღლე. აჰა. სურაბ ცაგარელი, რომელიც არის რაღაცა, ეხა ვიცი რა ამას არ უყურებს, სავარაუდოდ ასაკობრივი კატეგორია სხვა არის და შემიძლია რომ ვაქომე ისე, რომ ვერ გაიგოს ესე ვთქვათ. არის მეცნიერი აკადემიკოსი, ფირსების ორდენის მფლობელი, ლაურეატი კი ბატონო და ისიც ერთგვარი ჩემთვის ანტერპრენერი, იმიტომ რომ მთელი ახალი დარგი და მიმართულება განავითარა. აი მორფოლოგია არსებობს ესეთი სფერო მედიცინაში, სადაც უჯრედზე დაკვირვებით ხდება დიაგნოსტირება სხვადასხვა დაავადებების და ნინა ჯავახიშვილთან ერთად, რომელიც ისეთი ცნობილი მეცნიერი არის ამ სფეროში, ელექტრონული მიკროსკოპით პირველი კვლევები საქართველოში და საბჭოთა კავშირში, ანუ მათ წამოიწყეს და ეს დარგი მორფოლოგია განავითარეს რეალურად და ნუ მე რაღაც საბჭოთა ენციკლოპედია გამოიცა, სადაც 100 ცალზე ზურაბ ცაგარელი შეგიძლიათ.
მისი დამსახურებებით და ნუ რაღაცა ეს არის, მაგრამ ეს ერთი ისტორია მახსენდება იქვე ძალიან საინტერესო, ბაბუასი, როცა ფანდრეიზინგში საბჭოთა გარემოში მოუწია ფანდრეიზინგი იმისთვის, რომ პირველი ელექტრომიკროსკოპი დაეფინანსებინა სახელმწიფოს, ანუ მაშინ ესეთ მოდელი იყო და შესაბამისად სახელმწიფოს საქართველოსთვის და ანკლავით ინსტიტუტისთვის და მე აქ გაიგეთებინათ ეს. აუ, რა თავგადასავალი იქნებოდა ეგ ამბავი? ძალიან საინტერესო. თვითონ ბევრად გარკვეულობა ამას. შე როგორ იზრდებოდი? ეცი რა, როგორი ბავშვი ვარ? კარგად, ძალიან აქტიური ბავშვი ვიყავი და პრობლემური ცელქი უფრო მეტად. აჰა. სწავლობდი 52-ე სკოლაში, ალბათ ეს არის ჩემი ცხოვრების ყველაზე კარგი და სასიამოვნო პერიოდი, იმიტომ რომ ბევრი რაღაც მოხდა მაშინ, ანუ მაშინ ჩამოყალიბდით. აა ესე ვთქვათ, დასრულობაში მაშინ შევაბიჯე მეგობრებთან ერთად და რაღაც გაგვიმართლა, კარგი კლასი ჰქონდა, კარგი სამეგობრო ვიყავით. ერთად ერთმანეთს ბევრ ამაში ვეხმარებოდით, ვანვითარებდით და რაღაც ტექნოლოგიები გევასებოდა თუ რაღაც სხვა მიმართულებით ინტერესები გქონდა? რა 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 გაინტერესებდა ბავშვებს? ექიმობა მინდოდა. ექიმობა გინდოდა. ოკეი. ალბათ მაინც ეს ოჯახის გავლენის ამბავია, რაც ესეთი სტანდარტულია, მაგრამ ნუ мама ჩემს და დედა ჩემს მეუბნებოდნენ, რომ მე მგონი შეიძლება არ გინდოდესო ექიმობა, მაგრამ ეს ყველა მათაც იცოდნენ, რომ ეს ხდება. აგინა ბიზიკო ხო? შეიძლება ძალიანაც არ გინდავდა ეს ექიმობა, მაგრამ 18 წლამდე ესე ვაპირებდი, ანუ ჩაბარების უნივერსიტეტში ჩაბარების დრო რომ მოვიდა და 6 თვე რო იყო დარჩენილი გადაწყვეტილების მიღებამდე, ნეიროქირურგობა მეკოდა თან კონკრეტულად, იმიტომ რომ ეხა სამედიცინო სექტორშიც ბევრი გრადაციაა და პირდაპირ აიქ მინდოდა. პირდაპირ რაკეტის მშენებლებში გადახვედი, ხო? კი, კი, კი. მაგრამ მე მოვიძიე სტატისტიკა, ხო, ჩვენ ესე ძალიან კაი გამოცდილება იყო. სტატისტიკა ნეიროქირურგიაში რა მიღწევები და შედეგებია, ესე ვთქვათ. აღმოჩნდა, რომ ესე იგი პაციენტების რაღაც ვთქვათ 70% ვერ გამოჯანმრთელდება ამ ქირურგიული ჩარევის მერე სრულად. ამ 70%-დან 65 გარკვეულწილად ინვალიდი შეიძლება იყოს და ნუ დარჩენილი ლეტალური შედეგია და ნუ აი ან გამიჭირდა გადაწყვეტილების მიღება, რომ ამ იმართულებით გამეგზელებინა მუშაობა. მეტად რაღაცა ჩავთვალე, რომ ძალიან სტრესული იყო რა, ეხლა მე არ ვიცი. ოთან იმედგაცრუებების ისა რა ქვია, ცხოვრებაა ჩავთვალე. და ნუ ადამიანს სადღაც უნდა შეატყობინო ვიღაც ახლობელს, რომ თქვენი მეუღლე გარდაიცვალა, ან თქვენი. და მაგან გადაწყვიტა ის, რომ შენ არ გახდი ექიმი? მაგან გადაწყვიტა ის, რომ მე დავდექი პრობლემის წინაშე, რომ არ ვიცოდი რა მინდოდა მეკეთებინა. ხო, ან ნეიროქირურგია აღარ მინდა, მაგრამ რა მინდა? მაგრამ რა მინდა არ ვიცი, იმიტომ რომ მინდა რაღაცა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ვაკეთო ადამიანებისთვის, შეიძლება კაცობრიობისთვის, რაღაც ესეთ ესე ვიყავი ანთებული. ყოველთვის მაინტერესებდა რა როგორ მუშაობს. აი ტექნოლოგიაზე როცა ამბობ, ну, ალბათ შეიძლება ყველა ბავშვი ესეთია, მაგრამ ყველა არც არის თვითონ ახლა რო უყურებ, ყველაფერს შლიდი, ანუ. ხო. არ არსებობდა სათამაშო ნიუთი. ანუ ფონცნობის მოყარეობა ძალიან მაღალი ქონდა, ხო? ძალიან მაღალი ხდებოდა. იყო რაღაცა ეს ჩემი თავი ყავს მაგაში დაჭერილი ბავშვობაში, ხა მახსოვს თან, რომ რაღაცა მაგაზეც მიფიქრია, რომ ექსპერტიზა ჩამეტარებინა რაღაც ხოლოს, მაგრამ ნუ კიდე გაიარა. რაციონ საღმა აზრმა გამაჩერა, ასე ვთქვათ და. და სადამდე მივიდა ეს ფიქრი, რომ რა გავაკეთო, რა აირჩიე მე? აირჩიე ზუსტად ეგ, რო ვიყო თავისუფალი არჩევანში, ანუ ვიყო ეკონომისტი. შემეძლოს დავშალო ყველაფერი ის, რაც მაინტერესებს, ვიყო მოქნილი ამისთვის და ნუ რაღაც ჩამოყალიბდი მთელ რიგ უნარებზე, რომელიც ალბათ აი ესეთ ადამიანს უნდა ქონდეს, რომელსაც სწრაფად უნდა შეეძლოს სფეროს ცვლილება, ადაპტაცია და ყველგან რაღაც თავისი ექსპერიმენტები ჩატარება, ესე ვთქვათ, რაღაც საუკეთესო შედეგების მოსანახად. თუმცა რაღაცა ეკონომისტის რაღაცა საზოგადოებაში ცნობილი რაღაცა ფსიქოტიპი ეგ ნაკლებად არის, ხო? ანუ კი, შენ ეგრე უყურებ პროსტა, ხო? ეკონომისტი, ხო, ბევრნაირია, არსებობენ ესეთი უშუალოდ თეორეტიკოსი ეკონომისტები. ჩემთვის ბიზნეს ადმინისტრირებას დღეს ვინ სწავლობს, თუნდაც ქართულ უნივერსიტეტებში ეკონომისტები არიან, მე ესე ვხედავ, ბევრ ევროპის ქვეყანაში ეკონომიკის ფაკულტეტს მიეკუთვნება ხოლმე ეს მიმართულება და ძალიან ლოგიკურია ეს, ხო, მიკროეკონომიკის ერთ-ერთი მიმართულება, ანუ მე იქ მენეჯმენტი შემოდის და უკვე ხდება კლასიფიკაცია რაღაც კონკრეტული მიმართულებით. ნუ აი ჩემ შემთხვევაში მაგალითად მე ვარ საერთაშორისო ბიზნესის სპეციალისტი,
international business is მიმართულება მაქვს დამთავრებული კორვინუსის უნივერსიტეტში. სადა? კორვინუსის უნივერსიტეტი არის ბუდაპეშტში. ესეთი სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც ადრე იყო კარლ მარქსის სახელობის უნივერსიტეტი. შესაბამის დროს და იქ ქანდაკებას დგას კარლ მარქსის რო შედიხარ და რაღაც 150 წლის შენობა და ტრადიციული ძველი ეკონომიკის სკოლაა ეს. კი. და იქ უკვე იწყება ჩემი განვითარება. და როგორ მოხდი მაგ უნივერსიტეტში? რატო არა საქართველოში? ან როგორ საერთოდ ბუდაპეშტში საიდან? აი ისტორია, რაღაცა ისტორია იმალება მან. კი, კი, აშკარად. 18 წლისამ რომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ უნდა ეკონომისტი გავხდარიყავი და თან პრაქტიკოსი ეკონომისტი უნდა ყოფილიყავი, რომ მომეხტინა რაღაცეები, ამიტომ დავიწყე ძებნა შესაბამისი ფაკულტეტის და იქიდან გამომდინარე, რომ ისე მოხდა, რომ ენის ბარიერი იმ ასაკში უკვე ჩემთვის ნაკლებად არსებობდა, გადავწყვიტე მესწავლა საზღვარგარეთ. და რაღაცა ხარისხიან განათლებას გამოკიდებოდი, ისე ვთქვათ, როგორც ახალგაზრდა იდეალისტი ადამიანი და დასავლეთ ევროპაში, ამერიკაში ძალიან ბევრი რაღაც მოვიძიე, შესაბამის გამოცდები ჩავაბარე, SAT-ში ძალიან კარგი ქულა ავიღე, TOEFL-ში ეს ყველაფერი ამერიკაზე ვიყავი ჯერ ორიენტირებული და მე რაღაცნაირად მივხვდი, რომ აღარ მაქვს საკმარისი დრო იმისთვის, რომ სკოლარშიპებზე ვიზრუნო და უკვე ძალიან მეჩქარება და ფაქტის წინაშე ვდგავა, რომ ან ეროვნული გამოცდები უნდა ჩავაბარო, რომელიც მაინც ჩავაბარე. ან ჯარში უნდა წავიდე. ხო, ან ერთი წელი ჯარში წავიდე, კი ბატონო, და მერე წავიდე ამერიკაში, ან სადმე. ამიტომ შევხედე ევროპულ უნივერსიტეტებს და მივხვდი, რომ ძალიან, ანუ ერთი გერმანიაში შეიძლებოდა, სადაც ჩასულიც ვიყავი და მინდოდა, რომ ი გამეგრძელებინა და ენის სწავლა მომიწია. და გერმანული სწავლა გამიჭირდა, სიმართლე გითხრათ, რა, ანუ რუსულს და ინგლისურს ფლობ კარგად, მაგრამ ნუ აი მესამე ენის მოკლედ დროში ათვისებაც გამიჭირდა. ამიტომ price quality ratio, თუ ფასის ხარისხის მიმართებით, მიაგენი ნიშურად ის, რაც აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე კარგი უნივერსიტეტი იმისთვის, რომ გახდე ეკონომისტი და ნუ ახლა უნგრელები ცნობილი არიან თავიანთი scientific და ეკონომიკური მათემატიკური მიღწევებით, ხო, იქ რაც კალკულატორი გამოიგონეს, მე ball pens რო ეძახით ჩვენ, ხო, ვერტ ფრენის პირველი მოდელიც უნგრელის და პროტოტიპებულია, ესე ვთქვა და ნუ რაღაც ესეთი ტიპები არიან, ისტორიულად მოკლედ რაღაც სიახლეებს აკეთებენ მან. კი. და რა ხდებოდა მან? როგორ ჩაიარა ამ უნივერსიტეტის წლებმა? ანუ საინტერესო პროცესი იყო თუ თუ იმედგაცრუება იყო შენ? ძალიან საინტერესო პროცესი იყო და ამავდროულად ძალიან დიდი იმედგაცრუება. რატო? და რატო? იმიტომ რომ მე ჩავედი ადამიანი, რომელიც სკოლაში კონდა ძალიან კარგი, როგორ ეძახდნენ ამას, მოსწრება. და ეს მოსწრება გამოიხატებოდა ოქროს მედალში და ნუ აი მათემატიკაში ერთ-ერთი საუკეთესო ვიყავი კლასში და იქ რაღაც ივანე ჯავახიშვილის სახელობის არის 99-ე სკოლა, ეს სტიპენდიანტი ვიყავი ივანე ჯავახიშვილის. 30 ლარი იყო მაშინ სტიპენდია და მთელი კლასი მაგრამ ერთობოდით ხოლმე. თვის ბოლოს. და აი რაღაც ისე ჩავედი, რომ თავდაჯერებული ეს. ხო. და ნუ აი პირველივე ლექციაზე ახსოვს, ეხაც იყო მათემატიკა. შესავალი უმაღლეს მათემატიკა. რა პრობლემა? ჩემ ძლიერი მხარე ანუ. და ლექტორმა დაიწყო ახსნა რაღაცა კონცეფციის, რომელიც დააშენა ჰიპოთეზაზე, რომელიც სკოლაში იდეაში უკვე გავლილი უნდა ქონოდა და ესე მოგმართა აუდიტორიას, რა, აი როგორ თქვენ ხო გავლილი გაქვთ, ხო? და აი მანდ მივხვდი, რომ ძალიან დიდ პრობლემაში ვარ, იმიტომ რომ გავლილი კი არა, გაგებული არა, არაფერი არ ქონდა საერთოდ გაგებული, ანუ ძალიან უკარნიყავი. და ეს იყო ჩემი პირველი ძირს დამარცხება, ესე ვთქვა, ცხოვრებისგან 18 წლის ასაკში. როცა აღმოჩინე, რომ Golden Boy რო იყავი და მედლები და რო ქონდა, ეს მედლები მარტო ლოკალური მედლებია, ხო? კი ბატონო. აუ და რაკენი მაგდროს, ანუ აი ეს აღმოჩენა, ამ აღმოჩენამ რა გამოიწვია? ამ აღმოჩენამ გამოიწვია ის, რომ ნუ რეალობას ჩავხედე თვალებში, რაც ეხლა დღეს არ მაგდება ცხოვრებაში. ხო, ან თვით შეფასება واردება უცებ, ხვდები რომ ისე არ არის როგორც შენ გეგონა და რა ამას გადავყავარ ძალიან მნიშვნელოვან კითხვამდე, რა, რომ ეს ფეილთან დამოკიდებულება, მარცხთან დამოკიდებულება როგორი აქვს ლაშა გორგოშიძეს. იმიტომ რომ რატო არის ეს შეკითხვა ძალიან პოპულარული ამ გადაცემებში, იცი რომ სუხშირად გვესმის ეკოსისტემაში, რომ ფეილი და ისე რა ქვია, გასწავლის და ფეილი კარგია და ფეილი არ განგრევს. ბიჭო, როგორ არ განგრევს? განგრევს. და თავარი არის როგორ განგრევს და მერე რა ხდება და ამიტომ მე მინდა რომ რაღაცნაირად ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე პრაქტიკულად ლაშა გორგოშიძე რას შვება იმისთვის რომ რო დაინგრევა ადგეს.
კი, ეგ საინტერესო საკითხია. ანუ იქ უნივერსიტეტმა შემიწყო ძალიან ხელი, ანუ შეიძლება ეს ამის კარგი მაგალითი არ იყოს, იმიტომ რომ ის ადამიანებიც, ვინც ჩვენ ცხოვრებაზე დიდი გავლენა მოახდინეს, არიან იმავე სივრცეში და იმავე გარემოში. ხო. ნუ ჩემი პირველი უნივერსიტეტის მეგობრები, ჩემი ლექტორები, რომლებიც მაშინ ძალიან დამეხმარნენ, იმიტომ რომ ეს თვალსაჩინო იყო, რომ დიდი განსხვავება იყო ჩემ და სხვა ადამიანებში. ჩვენ ამაზე ელაპარაკეთ უბრალოდ დაინახეს, რომ რაღაცა შენ გიჭირს. ველაპარაკე. ველაპარაკე. კი, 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 კი. იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციული იყო ეს ჩემ. ეგეც ხო თავზე გადაბიჯებაა, რომ ვიღაცას ელაპარაკო იმაზე, რომ სუსტად, სუსტი ხარ რა? კი, კი. ან და ეს ასე არ მიქნია რა. ანუ სხვანაირად გავაკეთე მაინც, იმიტომ რომ ეგ თავზე გადაბიჯება ძალიან გამიჭირდა. მაგრამ სწორია, რომ თავს ამ დროს გადავაბიჯოთ და საღი აზრი რა, ზოგადად ყველა ფერზე როცა საუბრობენ ხოლმე, პრობლემაზე, ფეილზე და რაღაცის გაუმჯობესებაზე, მე მგონია, რომ მან საღი აზრი, common sense-ი არის მთავარი და საღი აზრი ითხოვს, რომ ყველაფერს გადავაბიჭოთ ხშირად. რატომ რა არის საღია? საღი აზრი ის არის, რომ არ მოკვდი და უნდა გადავრჩე? საღი აზრი ის არის, რომ არსებობს მიზანი, რომელსკენაც მიდიხარ და შენ თუ ამ მიზანის მიღწევაში რაღაც გაფერხებს, არ უნდა აყვე ალბათ ადამიანურ მომენტებს. ანუ შეიძლება აყვე ამ ადამიანურ მომენტებს, მაგრამ ეს რაღაცა შენ კომფორტულ სივრცეში გააკეთო, მაგრამ გადაწყვეტილებების მისაღებად მიზნისკენ როცა მიდიხარ და ვითარდები, ყოველთვის საღი აზრით უნდა იხმოწმანებო. ესეც არის ერთგვარი შვება, როცა შენ შენ კომფორტის ზონაში, შენ თავს ესაუბრები და რაღაცნაირად მიდიხარ საღაზრამდე, არა ვიღაცასთან დისკუსიისას, არა რაღაც პრობლემებში, არამედ ვიდეთ წყარად და მე უკვე ეცხდება შენი აზრი, რომელიც გეხმარება. ანუ შენი აქტი არის ის, რომ შენ ჯდები და მარტო ცდილობ გაანალიზო და ელაპარაკო შენ თავს იმაზე, რა მოხდა. და მიდიხარ ნელ-ნელა საღაზრამდე, მანამ სანამ გარეთ გახვალ და ამ საღიაზრით აღჭურვილი რაღაცებს დაიწყებ, ხო? კი, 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 კი. ანუ ყველაზე მოკლე გზა ჩემი აზრით არის, რომ საღიაზრი და შენი აზრი რაც შეიძლება დაახლოვო ერთმანეთთან და მე იმოქმედო. იმიტომ რომ შენი აზრი ემოციური არის. ვაი, მე მოვკვდი, ხო? და ამ დროს საღი აზრი არის, არაფერი არ შეცვლა. არაფერი არ შეცვლა. ოკეი. უფრო ისეთი, ანუ უფრო კარგი მაგალითი გააქვს, რამე გახსენდება ისეთი ფეილის, რომელმაც აი დაგარტყა და დაგაგდო? კი, იქ და ეს უფრო სტარტაპ ცხოვრებიდან არის, ესე ვთქვათ. ეს იყო აი ეს ბოლო წელი რა, 2020 წელი, როცა ძალიან ისე ცუდად მოვხვდა, ესე ვთქვათ რა, როგორც მე ისევე ჩემ გუნდს და ყველა ჩემ კოლეგას, იმიტომ რომ სააგენტოს, ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს ერთ-ერთი საგრანტო პროგრამა არის 650 ფარიანი საგრანტო პროგრამა, რომელშიც მივიღეთ მონაწილეობა, დაფინანსება მივიღეთ, უფრო გავრისკეთ. გავრისკეთ ის, რომ ჯერ არ ყავდა ინვესტორი. მაგრამ მან პირობა არის, რომ თუ მიიღებ, თუ გინდა რომ მიიღო 650, მეორე მხარე უნდა გქონდეს უკვე. უნდა გქონდეს 50-50-ზე თანადაფინანსება და პირობაც ესეთია, რომ რაღაც X ვადა არის 6 თვე, რომელიც ამ ვადაში თუ ვერ მოიპოვე, კარგად იყავი, ეს საბუთი. კი ბატონო. ჩვენ გქონდა უკვე რაღაც საუბრები ენჯელებთან, რომლებთანაც მანამდე მენტორშიპი გაგვივლია, იყო მათი მხრიდან დაინტერესება და გვეგონა, რომ ამით კიდევ უფრო კარგად დავფუშავდით процесс, собственно, წინ წავიდეთ, ასე ვთქვათ. მაგრამ ესე არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამასობაში დაიწყო პანდემია, ჩვენ დაგვრჩა მოგებული კონკურსი, რომელიც პირველ ჯერზე ვერ მოვიგეთ თან და ამანაც იქონია გავლენა რაღაცნაირად, რომ ანუ მაინც მოპოვებული ის დაგრჩა და უცებ იწყება პანდემია და ფურცელი რჩება ხელში, რომელშიც კი წერია, რომ ფული გაქვს, მაგრამ ფული არ გაქვს. კი. და ხელი და კი ბატონო და მე და 23 წელი ამ პროექტში ვარ. მეორე მხარეს არის კონტრაქტი ინვესტორთან, წინასწარი კონტრაქტი, ასე ვთქვათ, ინტერესის გამოხატვის დოკუმენტს რო ეძახით ხოლმე, სადაც წერია, რომ ეს თანადაფინანსება ხდება, მაგრამ თვითონ ინვესტორი იძახის, რომ იქიდან გამომდინარე რომ შეიცვალა პანდემია, კარგად იყავი, ცოტა ხანი მაცადე. ხო. აზე მოვიდე. კი ბატონო. და ეს იყო ძალიან ძიმე. ჩემთვის მაგალითად, ჩემი გუნდის წევრებისთვის. და რა მოხდა მაგ დროს? რა გააკეთეთ ამ დროს? ამ დროს ჩაირთო საღი აზრის პრინციპი. წავედით, დავფიქრდით, არავყევით ემოციებს. არც გვიფიქრია, რომ ან საქმიანობა შეგვეჩერებინა, ან სხვა საქმიანობა წამოგვეწყო, ვიცოდით, რომ თემი სოფლიოს მასშტაბით ხდებოდა რაღაც ისეთი, რასაც ყველა უნდა მოვრეულიყავით. და აგრესიული საინვესტიციო რაუნდი ექსტრემალურ პირობებში ჩავატარეთ სამ თვეში.
სადაც მოახერხეთ ინვესტორის მოძიება. როგორ გამოიყურებოდა ეგ რაუნდი, რა შეხედი, დარბოდი და ფული მის გაქვთო თუ რა რა ხდებოდა? იმიტომ რომ ვინც გიყურებს აინტერესებს რა რა ხდება ამ დროს. გეტყვით. ჰარდის მიღმა რა ხდება, გარეთ რაც ჩანს არა. ანუ არის დარჩენილი 6 თვე, არის პანდემია და ეს არის პირველი დასაწყისი, აი თებერვალი, მარტი, აპრილი, როცა დაკეტილია ყველაფერი, აბსოლუტური ლოკდაუნია. ქვეყნის შიგნით არავისთან საუბარს აზრი არ აქვს ინვესტიციებთან დაკავშირებით, მაგრამ ქვეყნის შიგნით გვაქვს სხვადასხვა აქტივობები, ანუ სტიქსი არათუ ჩერდება არამედ პირიქით, უფრო რაღაც ახალ რაღაცებს აკეთებს, ხო? და ყველა ჩვენი საერთაშორისო კონტაქტი, უჯრა გამოვაღე, ყველა სავიზიტო ბარათი ამოვიღეთ, ყველა იმეილი გავაცოცხლეთ და დავიწყეთ კომუნიკაცია და success rate იყო ძალიან დაბალი, ანუ არ პასუხობდნენ. არც ხსნიდნენ მეილებს, სავარაუდოდ. არც ხსნიდნენ, არც პასუხობდნენ, არაფერი არ ხდებოდა, ასე ვთქვათ. და ნუ მე მეგობრები ისევ ეკოსისტემიდან მეგობრები ჩავრთე და ყველას ვთხოვე, რომ თუ სადღე ხმა მიგიწვდებათ, არის შესაძლებლობა, რომელიც შეიძლება დაიკარგოს და იქნებ დაგვეხმაროთ კომუნიკაციაში და ეს იყო ძალიან სწორი, რაც მე მიმაჩნია, რომ ამ ეკოსისტემაში ყველამ უნდა აკეთოს ყველასთვის. აბსოლუტურად. და გააზიაროს ის კონტაქტები, რაც გვიგროვდება ჩვენი საერთაშორისო თუ ადგილობრივი აქტივობებისას, იმიტომ რომ ამა რეალურად შედეგი გამოიღო და ჩვენ გავედით ძალიან ბევრ ადამიანზე, რომელსაც გაგვიკეთა შეთავაზება. და ნუ მე აქედან რაღაცა წელი. ან იქით გაიკეთეს შეთავაზება. იქით გავაკეთეს არ, ჩვენ გავაკეთეთ კი შეთავაზება, მაგრამ ხო, ნუ ინიციატივა გამოიჩინეს. ხო, ანუ მოკლედ აინტერესებს, დაინტერესებს. მეილი გახსნეს, მე ვიპასუხე. ხო, მეილი გახსნეს, ხო? და ასე შე. და გადავალთ მაგაზე, რითი დამთავრდა ეგ ამბავი, მაგრამ მოდი ახლა დავფლიპოთ ეგ ამბავი და წარმატებას როგორ ირგებს ლაშა გორგოშიძე, ანუ რა ხდება, როცა რაღაც წარმატებას მიაღწევ. პატარას დიდ მნიშვნელობა არ აქვს. რა აქტი გაქვს შენ? წარმატება, ხო, ბევრნაირი წარმატება შეიძლება ბევრნაირი იყოს და ალბათ სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად მიმიღია ეს მოვლენა. აი ახლა შენ რაღაც წარმატება გაგახსენდა, შეიძლება არ მოყვერა გაგახსენდა, რაღაც გაგახსენდა, იმიტომ რომ თვალებში გაჭყობ. კი. რა გააკეთე, როცა ეგ წარმატება მოხდა? რითი აღნიშნე? მეგობრებთან ერთად წავედი გასართობად, სიმართლე გითხრათ, რა. ან მე აქტიური დასვენების ადამიანი ვარ, აღნიშნა მიყვარს რაღაცეების. ეს აღნიშნა ხშირად თავგადასავლებით თავდება და ეს არის ალბათ უფრო დასამახსოვრებელი ხოლმე. და ხო, მოკლედ რაღაც დინამიურად, არასოდეს ესე მოწყენილად არ არის. ანუ შენ როგორ თვლი, ლაშა გორგოშიძე საკმარისად აღნიშნავს წარმატებებს თუ არა? კი. კი. შენი. შეიძლება საკმარისად მეტათაც. ანომალია ხარ. ეგრეა, კი. ოკეი, ისევ დაუბრუნდეთ ტაიმლაინს, უნივერსიტეტს ამთავრებ და უნივერსიტეტის მერე რა ხდება, ანუ როგორ მიდიხარ ანტერპრენერშიპამდე, ან სადმე მუშაობ თუ რა ხდება? უნივერსიტეტის მერე პირველი რაც ხდება არის, რომ სტაჟირება მქონდა ბანკ რესპუბლიკაში გავლილი სტუდენტობისას. ერთ-ერთ საფულს ჩამოსული, როცა ვიყავი, გავიარე სტაჟირება და მუდმივად HR-ი ამ ბანკ რესპუბლიკის მერე მეკონტაქტებოდა, როდის ამ დავამთავრებდი უნივერსიტეტს აინტერესებდა და პირდაპირ დამარეკრუტეს იქიდან აქ, ანუ ჩამოხსნეს აეროპორტიდან და ხდები ბანკ რესპუბლიკაში მიკრო და მცირე ბიზნესის დაფინანსების ექსპერტი და ვაკეთებ რას, რომ აფასებ ბიზნესებს. ვაფასებ ბიზნესებს, ანუ სესხს მიცემენ, ასე ვთქვათ, და ანუ ამზადებ ამ დოკუმენტებს, სწავლობ შემოსავლებს და ასე შემდეგ. ანუ ვიგებ ქართულ სამეწარმეო რეალობაში რა ხდება. ვინ არიან, რა ხდება, ხო? და პირველი რასაც ვიგებ არის, რომ არავინ არ იხდის გადასახადებს, რა. აბატიეთ თუ ის არის, რა ქვია, ამას არ უმშვენებთ ხოლმე თითქოს ქვეყანაში, მაგრამ ესეთია რეალობა, რა. წარმოიდგინეთ, რომ ბანკის თანამშრომელი მიდის მეწარმესთან და მეწარმე გარდა იმ ყველა საგადასახადო უწყებისა, საიდანაც ის იმის შემოსავლების დათვლა არის შესაძლებელი, აქვე უყვება დაუშვათ რა ალტერნატიული შემოსავლები აქვს, რომელიც უნდა რომ ჩათვალო შენ როგორც შემოსავალი, რომ იმიტომ რომ ფული უნდა მიიღოს მაგას დაფუძნებს, ხო? კი ბატონო, და ნუ აი აღმოჩენო სამჯერ მეტი არაფორმალური შემოსავალი აქვს ვიდრე შეიძლება მეტჯერ და თან ძალიან ავტორიტეტულ ყველასთვის ნობელ კომპანიებს და ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი დიდი გაუგებრობა. რანაირად, ხო? ხო, იქ უნგრეთში ცოტა სხვანაირად იყო აქ დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და ჩემთვისაც კარგი ვარჯიში იყო, იმიტომ რომ სხვადასხვა სექტორში, სხვადასხვა
ბიზნესში ვიხედებოდი ძალიან ესე შიგნიდან ესე თქვა და მოკლე დროში გავიგე ბევრი რამ. სად რა ხდება დაინახე. კი ბატონო. და წამოვედი სამსახურიდან ზუსტად 9 თვეში და წამოვედი არც თუ ისე სასიამოვნოდ ესე თქვა რა. ეს იყო ჩემი პირველი პრობლემა სისტემასთან, სადაც შემიშნე იმ ხარისხის უსამართლობა, რომელიც პირდაპირ მოდიოდა წინააღმდეგობაში არა მარტო საღაზრთან, არამედ თვითონ ამავე ბიზნესის პრინციპებთან. რა უსამართლობა იყო? სხვა შორის, ბანკი რესპუბლიკა უნდა ვაღიარო, რომ დღემდე მიმაჩნია, რომ იყო საუკეთესო ბანკი, იმიტომ რომ ეხა რო ეროვნული ბანკი ამ LTV კოეფიციენტებს არეგულირებს, რომ იქ ზედმეტი სესხი არ უნდა მიცოთ ადამიანს, რომ ცხოვრება არ გაუჭირდეს და ასე შემდეგ. ის ვინ უკვე ესე მოქმედებდა მე ინსტიტუტში, ისედაც სოსიეტე ჟენერალიდან გამომდინარე, ფრანგული მენეჯმენტი იყო და ძალიან ჰუმანური მიდგომები ჰქონდათ. თუმცა ცენტრალურ ფილიალში მუშაობდით, მაშინ ატენის ქუჩაზე. ატენის ქუჩაზე. და ჩვენი ფილიალის მართულმა ერთხელ რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი საქმე ჩამაბარა და მითხრა, რომ აი ლაშა, ეს არის სესხი, რომელიც ძალიან მოკლე დროში უნდა დამუშავდეს და გავიდეს და უკავშირდებოდა ერთ-ერთი ცნობილი ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას, ოპერაციას და ასე შემდეგ. ფედულობასთან დაკავშირებული პრობლემა ქონდა მას. და ნუ მე რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ამ ბრძოლაში, ბანკში ამ პოზიციის ადამიანისთვის, ვინც სესხი უნდა გაცეს, ეს არის რაღაც იერარქიული ბრძოლა ყოველი. ეგეთი ფორს მაჟორული სესხი. გაიტანო, დაამტკიცო, დაიცვა. კი ბატონო, ანუ კლიენტს შენ წარმოადგენ და მით უმეტეს აი ამ ფრანგულ რესპუბლიკას ძალიან კარგად ქონდა ეს ასოგები. ადვოკატი ვითხარ, ხო? ზუსტად. და თან ადვოკატი, თან პროკურორი ერთდროულად. მაგრამ ეხა ნახეთ რა ხდება, რომ ანუ ფილიალის მართვას და იმ მენეჯმენტის წარმოადგენლებს, ვინც მაშინ იყვნენ ამაში ჩართული, აქვთ საშუალება, რომ მეორე მხარეს ისინი არიან და შენ ეს გაგიმარტივონ, თქვა, ხო? აჰა. აქ ესე არ მოხდა. ანუ რეალურად მე დამეკისრა პასუხისგებლობა. და ძალიან ისეთი ადამიანური საკითხი, რომელშიც მე და ამ კლიენტმა თან გავიცანით ამასობაში ერთმანეთი და გამიჩნდა რაღაცა სიმპათია ისედაც. და ნუ მართლა ძიმე მომენტი იყო, იმიტომ რომ ეხა ადამიანის ხედველობის აღდგენა არადგენის საკითხი იდგა. ძალიან მოკლე ვადაში რაღაც იშვიათი ოპერაცია, ის სპეციალისტი მარტო ამ დროს არის მოსკოვში, როცა ხელმისაწვდომია ეს ფასის კუთხით და ასე შემდეგ და ნუ იქ დიდი რიგები და და ნუ მოკლედ საბლო ბევრი რო არ მოგიყვეთ, ისე მოხდა, რომ თვითონ მენეჯმენტი ვერ დამეხმარა მე იმაში, რომ ეს ესე გამეცა. საგესაბუთებელი. ანუ ხო, ანუ დამეკისრეს პასუხისგებლობა, რომელშიც შენ პირდნენ დახმარებას და შემდეგ მიმატოვეს ბოლოს, როდესაც ნუ მე და ეს კაცი ერთად იმედ გაცრუებულები დავმუშავე, ნახევრად დამუშავებული. არ მისცეს სესხი ბოლოს? ბოლოს არ მისცეს სესხი და ნუ ბოლოს სხვა ბანკი მა რაღაც უფრო მეტი ჰუმანურობა გამოიჩინოთ. ეს ხდება რომელი დრო არის ესეც, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ასევე ჩემთან შემოდიან და რაც ეს პროცედურისადმი მაქსიმალურად მოქნილად ახერხებენ, რომ ჩქარჩქარა. ხო, ანუ სხვა სესხები გამოდის რაღაცნაირად სამადლაში და ეს არ გამოვიდა. ხო. და ეს იყო ნუ პირველი შემთხვევა, როცა მივხვდი, რომ სხვა ძალები მოქმედებს რაღაცა, ხო? და გეწყინა რა, ანუ გაბრაზდი და წამოვედი. წამოხედი. და მე საწახვედი რა ხდება? მე აიჩიე ტაქტიკა, რომ შემძლია ვაკეთო ის, რაც მინდა, როგორც მინდა და როცა მინდა, რამდენიმე შეთავაზება მივიღე, იმიტომ რომ აი ამ ჩემ კლიენტებთან ძალიან კარგი ურთიერთობები ჩამომიყალიბდა და კარგი საქმეები გავაკეთეთ ბევრი ერთად და რაღაცა დაინტერესება იყო. ვიცოდი როგორ მენეჯმენტი მაინტერესებდა, რომ რაღაცა ცვლილებები მომეტანა. ამიტომ და თან ექიმობა მინდოდა ტიპახსოს ბავშვობაში, ამიტომ ერთ-ერთი კლინიკის მენეჯმენტში ვცადე ბედი ეს. აჰა. რაღაცა იქ იყო ნუ კლინიკა, რომელიც ბევრი წელია არსებობს. მენეჯმენტში არიან ექიმები. არის რაღაცა ტრადიციული სიტუაცია და ნუ რაღაცა სიახლე და ინოვაცია ძალიან მჭირდებოდა. თან ექსპერტიზა ქონდა საოცარი, გაზრდა, გაფართოვება. და ნუ რაღაცა მე ჩავერთე ამ ფორმატში, იქ ძალიან კარგი შედეგები დავდეთ, ყველაფერმა ჩაიარა კარგად. მეც დავიკმაყოფილე ეს ჩემი სურვილი, რომ საავადმყოფოს კედლებში ვიმუშავე, შეიძლება ხალათის გარეშე, მაგრამ მაინც. და მე მივიღე უკვე სხვა შეთავაზება. იმიტომ რომ აქაც მივხვდი, რომ ეს ის არის, რაც შეიძლება აქ გაკეთდეს და მე ძალიან მიჩქარება, იმიტომ რომ 22-ის ვარ, 23-ის ვარ.
სად გაგვიანდებოდა? აქ. 23 ის ვარ მოკლედ და ნუ აი ეს შეთავაზება მივიღე, ეს იყო ჩემპიონთა აკადემია, არის ესეთ სპორტული კომპლექსი, სადაც გიორგი და მისი გუნდის ჰქონდათ იდეა გამითარების და ნუ მეც დამიძახეს, იმიტომ რომ ნოლიდან ხდებოდა რაღაცის შექმნა და რაღაც ერთად მუშაობაც გვინდოდა თან და რაღაც გამოცდილებას დაბალანსებული გამოდიოდა და ეს იყო ჩემი პირველი ნოლიდან რაღაცის აშენება. და რასაკეთები შენი როლი რა იყო? სულ ვიყავით 4-ნი და უდიდეს ინვესტიციის მოცულობა იყო და ნუ პროექტი შეიძლება იცოდეთ რამ ხელაც არის ინფრასტრუქტურულად. დიდია, კი. და ნუ ჩვენ ნოლიდან 4 კაცმა ეს განვავითარეთ და უშუალოდ ჩემი როლი სტატუსი იყო ფინანსური დირექტორი. ინვესტიციის განკარგვის საკითხები მეხებოდა, რაც იყო უშუალოდ ჩემი პასუხისმგებლობა. მაგრამ HR-დან დაწყებული კონცეფცია. ხო, 4-ნი როცა ხართ, ყველაფერს აკეთებს ყველა, ხო? ხო, ანუ ესე არის. ნო. ამიტომ ხო, ეს იყო ჩემი პირველი რაღაცის შექმნის გამოცდილება, ესე ვთქვათ. Entrepreneurship-ის შესავალიც ეგ იყო, ხო, ეგრე გამოვიდა. იმიტომ რომ ნოლიდან როცა იწყებ, მე რაღაცა მომენტში ხვდები, რომ სხვისთვის თუ ნოლიდან ავაშენე, მოდი, მეც ავაშენებ რაღაცას. მეც ავაშენებ რაღაცას, კი. და მაშინ იწყება Stix-ი? და მაშინ იწყება Stix-ი, ოღონდ Stix-ი არის სამი მეგობრის იდეა, რომელიც განიხილება როგორც ალტერნატიული შემოსავლის წყარო. ჯერ Stix-ი არ ქვია, სხვა რამე ქვია. არის შეპესე. რამე გავაკეთოთ შეპესე? რამე გავაკეთოთ შეპესე, ალტერნატიული შემოსავლის წყარო გქონდეთ. საერთაშორისო კონტაქტები გამოვიყენოთ. ვინ არის ეს სამი ადამიანი? მე, სანდრო ქურიძე და ცოტნე ონიანი. ოკეი. სამი კარგი მეგობარი და რომელიც გადავწყვიტეთ ეს წამოგვეწყოთ. რამე გავაკეთოთ შეპესე. კი ბატონო. მე მივხვდით რომ ეს რამე შეპესე ჩვენ არ გამოგვივა, იმიტომ რომ ამისი დრო გვაქვს და თვითონ ინდუსტრიაში ეს დიდი პრობლემებია, ანუ საშუამოო სერვისი უნდა ყოფილიყო. ეს 15 წელია, ხო? თუ 16. ეს 16 წელია. 16 წელია. ოკეი. გვინდა რომ ვიყო ჩუამავლები საერთაშორისო ტრანზიტისას, იმიტომ რომ ყავს მეგობრები ჩინეთში, ევროპაში, ამერიკაში, სანდროს განათლება ნაწილობრივ ამერიკაში აქვს მიღებული და ასე შემდეგ, ნუ რაღაც საერთაშორისო community იგულ ყავდა და ნუ ყველა რაღაცნაირად მეწარმეობასთან კავშირში იყო, ეს ტურტები მოძრაობდა და შეიძლებოდა რომ ჩვენ რაღაც როლი ამაში გვეთამაში. და ნუ მივხვდით რომ ეს არ გამოვა. ეს არ გამოვა არა იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ძალისხმევას ვაკლებთ, ესეც არის, მაგრამ ნუ პირველ რიგში არ გამოვა იმიტომ რომ სფერო არის საოცრად მოუწესრიგებელი. ძალიან ბევრი პრობლემაა. არ არსებობს გარანტირებული მოვლენა ლოჯისტიკაში. ვერავინ ვერ გეტყვით რომ რამე არ დაიგვიანებს, ვერავინ ვერ გეტყვით რომ რამე არ დაიკარგება. ხო, ეს სინამდვილეში ესე არის. ბორბალი გაუსკდება თუ რაღაც არასწორ მომენტში გააჩერებს მძღოლი. არავინ არ იცის. დასაძინებლად არავინ არ იცის. ეგ კარგი შემთხვევაში იყო. ამიტომ მივხვდით რომ ანუ ცოტნე ესე მოვიდა აქ ძალიან დიდი დატვირთვა, რომელიც გარდა იმისა რომ ნუ თავისი ესეთი ბაკალავრის განათლებით და ასე შემდეგ არის ტრანსპორტირებასთან ახლოს და არის სპეციალისტი, ნუ ასევე არის დეველოპერი, უკვე ძალიან ბევრი წელია თან ძალიან წარმატებული და შეეტენა ყველაფერი ცოტნეს და უთხარით რომ ცოტნე მოდი გავაკეთოთ ახლა ამისი ავტომატიზაცია და პლატფორმა გვჭირდება, რომელიც ამ გადაზიდვას უზრუნველყოფს და რაღაც. ოღონდ 2016 წელია ჯერ ეს ახალია. ხო. ანუ დღეს რო ყველა პლატფორმას აკეთებს, მაშინ რაღაცა ესე არისო რა. თბილისში ყოველ შემთხვევაში. და დავიწყეთ Stix-ი, მაგრამ პარალელურად სამსახურები არ დაგვითმია. აჰა. ანუ ყველა ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ანუ შენ აკადემიაში ხარ, მაგ მომიჯერ. მე აკადემიაში ვარ, სანდრო ქირურგიას მიყვება. ცოტნე თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ნუ აი რაღაც ყავაზე საუბრობთ ხოლმე ამ ჩვენ საქმეზე ესე. საით ასლია მოკლედ ჯერჯერობით. მე გამოჩნდა საგრანტო პროგრამა ერთი, სადაც შევიტანეთ ეს პროექტი. ეს ყო 2016 წლის სტარტაპ საქართველოსი ამბობ, ჯერ ეგ საგრანტო არ იყო, ეგ ინვესტიცია იყო. ა, კი ბატონო. სორია. გავასწოროთ. მესიჯინგი. და ეს იყო პირველი ინვესტიცია, კი ბატონოს, რომელიც ჩვენ ერთად მივიღეთ მაშინ მოძლევა გავიცანით ერთმანეთზე. და ძალიან ვისიამოვნეთ რა, იმიტომ რომ მან დაიწყო კიდე რაღაცა ახალი ეტაპი. აჰა. მაშინ გახდა საით ასლიდან მაშინ გადაკეთდა full time-ად? არა, ხო, კიდე არა. და ეს ყო დიდი შეცდომა. ეგ დიდი შეცდომა იყო, ოკეი. არ გადაკეთდა, იმიტომ რომ ჩვენ იქ რაღაცებს რომ მივზდევდით ჩვენ საქმეებში. ზოგადად მეც და ჩემი კოლეგებიც ესეთები ვართ, რომ რაღაცას რო ვაკეთებთ, ვცდილობთ რომ მთელი გულით გავაკეთოთ და იქ შუაში ვიყავით, ესე ვთქვათ, რაღაცამდე ეს მომიგვიყანა.
და ვერთმოვდით ესე ვთქვა. თან ინვესტიცია შემოვიდა, თან ამას ართმობ, თან იმას ბოლომდე ვერ და შუაში ხარ გაჩხერილი. დიდი შეხება. და რა გამოიწვია მაგას? ამა გამოიწვია პროექტის ნელა განვითარება. აჰა. ძალიან მარტო. რაც მომაკვდინებელი არის და უკანსლას უტოლდება სტარტაპს ამაში. კი ბატონო. და მე რა ხდება 17-ში გითავდებათ ბენზინი? 17-ში გითავდება ბენზინი. არ გვაქვს პროდუქტი. აჰა. ანუ MVP-ც არ გვაქვს. რომელიც გეგონათ რომ იქნებოდა უეჭველიას, რა პრობლემაა? და ვიწყებთ და არ ნებდებით. ხო. და ანუ ლოგიკური, ანუ common sense-ი გეუბნება რომ ნუ რახანც არ არის პროდუქტი და ამენ უნდა დაიხუროს ეს ყველაფერი, მაგრამ არ ხურავ. არ ხურავ, იმიტომ რომ იქვე common sense-ი ხო, ანუ common sense-ივე გეუბნება რომ შენ გამო არ აგაქვს პროდუქტი და არა იმის გამო რომ პროდუქტი ცუდია, ხო? და ამიტომ შეიძლება რომ ძალიან მოკლე დროში ეს ყველაფერი გამოვასწროთ. და common sense-ი წიხლს გაძლევს, ეგრევე სამსახურიდან წამოსვლის. და სტარტაპში 100%-ით ჩართვის. ჩართვის. მაგრამ ამისთვის სტარტაპში რომელშიც ფული აღარ არის. და თავი აღარა. კი, ეს. მაგრამ ამისთვის გვჭირდება ახალი სტიმულიც, ხო? ანუ ჩვენ ხო ადამიანები ესეთ ვართ, რომ რაღაცა გვინდა, ბიცი. რაღაცა გვინდა, ხო. ამიტომ ეს იყო კიდევ ერთი კონკურსი, რომელშიც მონაწილეობა მივიღე და ეს გვჭირდებოდა კიდევ ერთი ვალიდაცია, რომ კი, წამოდით სამსახურიდან. მეც და ჩემ კოლეგებსაც მივიღეთ თუ არა ეს ვალიდაცია. და 18-ში მოვდივართ სამსახურიდან. აჰა. ანუ მაშინ უკვე გადმოხედე, მეორე შეცდომა აღარ დაუშვა. აღარ დაუშვა. ოკეი, და რო ჩაყვინთა რა ხდება შიგნით მე? შიგნით ხდება ის, რასაც რაც მე 18 წელს ამ ავირჩიე. აჰა. ანუ ყველაფერი. თურმე შეიძლება შეცვალო სამყარო აი ამ პატარა რაღაცაში. კი, კი და გააკეთო ყველაფერი ის, რაც მიგაჩნია, რომ არის საინტერესო, არის ახლოს საღაზრთან. და რა თქმა უნდა, პრობლემები წავიდა ეხა სტიქსის ამბავი და ეგრევე გამზადებული სოლუშენი არ დაგხვდა, ხო? არა, ეხა ეხაც ეხა ძიების პროცესში. ხო, ძიების პროცესში ვარ. ამას ფრთხილად გადავყავართ ძალიან ყველაზე ხშირ კითხვასთან, რომელიც ისმევა ამ პროექტში რა და მიხვდები რატომაც. ლაშა გორგოშიძისთვის სტარტაპი რას ნიშნავს? ძალიან შაბლონური პასუხი უნდა გაგცე ხა? დავა. მაგრამ ჩემთვის თუ პირადი პასუხი უნდა გაგცე ხა, ამას დავფიქრდი. პირადად ლაშა გორგოშიძისთვის სიტყვა სტარტაპი რას აღნიშნავს? განვითარებას. ოკეი. პირადად ჩემთვის ეს არის განვითარება. ძალიან მრავალმხრივი და შესაძლებლობა განვითარების. ეს არის ჩემთვის. ოკეი. ისე რა არის სტარტაპი, ეს უკვე აბა ჩვენი დიდი ბრძოლა. ეხლა თვითონ სტარტაპი რას ნიშნავს? რა განსხვავებაა მცირე ბიზნესს და სტარტაპს შორის? და რატო არის ეს განსხვავება შენი აზრით? ეს არც თუ ისე მნიშვნელოვანია ეს განსხვავება, არსებობს თუ არა, მე ეს მგონია, მაგრამ მაგ განსხვავებას მე ვხედავ მიდგომაში რა და დროებითი გუნდი ეს გასაწყისი ძალიან მომწონს ამ განმარტების, რომელსაც მეტნაკლებად უწოდ ხოლმე პოპულარიზაცია შესაძლებლობის პარკლებში. სტარტაპი არის დროებითი ადამიანების ჯგუფი, რომელიც ცდილობს იპოვოს მასშტაბირებადი ბიზნეს მოდელი, რომელიც მოახდენს რაღაც გარღვევას ინდუსტრიაში, ან კაცობრიობის ცხოვრებაში, ან რაღაცა სხვა მიმართულებაში. ხო. ამით განსხვავდება სტარტაპი მცირე ბიზნესისგან, რომელიც არის რაღაცისთვის შემოსავლის წყარო, ან რაღაცა. ხო, ნუ აი მე მაგალითად თუ მაგ თონე ან საშაურმე ან არ ვიცი, რა ვი, ხელნაკეთ ნივთებს ვაკეთებ. მეც ხო ვეძებ ვინიყიდის კაცო ამას. ძალიან კარგ შვებით ამას რო აკეთებთ და ეძებთ, მაგრამ თუ იპოვით, კარგი იქნება, ანუ არ ვიცი. აი, ხა არ ვიცი რა გიპასუხო. ხო, ოკეი. ოკეი, კაი, ანუ მოკლედ ეს არის დროებითი ორგანიზაცია, რომელიც ეძებს მასშტაბირებად ბიზნეს მოდელს, რომელიც რაღაც გარღვევას ახორცებს და შენც ამბობ, რომ მაგიტომაც თქვი, რომ სტიქსში დღემდე ძიების პროცესი მიმდინარეობს, ხო? დღეს რას ეძებს სტიქსი? სტიქს ნაპოვნია აქ ადგილობრივ და რეგიონალურ ბაზარზე მასშტაბირების გზა. ეს გვაქვს, ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი, რომ 2016-17 წლიდან როცა ჩავერთეთ უკვე მაქსიმალურად, დავიწყეთ ჩვენი ბიზნეს მოდელის მენიუალი ოპერირება და აქედან დავიწყეთ ვალიდაცია. ამიტომ ხო, საწვავი ავტომატიზაციის გარეშე ხელით აკეთებდით იმას, რაც მე ავტომატიზაციის უნდა გაკეთებულიყო. და გავაკეთებინა. ხო და ამან მოგცა ზუსტად ის საშუალება, რომ დღეს შეგვიძლია ვთქვა, რომ
ვიცით ფორვარდერებს რაჭირდებათ, გადამზიდებს, გამგზავნებს ტვირთის და ნუ ვიცით ეს სინერგია როგორ მოიყვანოთ. ანუ ეს ვიცით, დღეს ვეძებთ ბაზარზე შესვლის სწორ ტაქტიკას. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ საინვესტიციო რაუნდი დავხურეთ. ანუ რა მხელა კომპანიებს ველაპარაკო, ვის ველაპარაკო, კომპანიებს ველაპარაკო თუ კერძო პირებს, აი მაგას ეძებთ, ხო? როგორ? ხო, როგორ ველაპარაკო და როგორ გამოიყენო. ანუ იდეაში სტიქსი რა არის, მოდი ეგეც ვთქვა, ბარემ ყველასთვის ვინც გვისმენს, ხო? ეს არის რაღაც შუამავალი სერვისი, რომელიც მეხმარება მე როგორც გადამზიდავს, რომ შენ გადაგაზიდინო ატვირთი ადვილად, ხო? ანუ შენ თუ რაღაცას ყიდულობ, სადღაც ან ყიდი, მომწოდებლისგან თუ გინდა რაღაც ტვირთი ჩამოიტანო, სტიქსი ჭირდება შუაში. და ეს სტიქსი იმით არის კარგი, რომ იმატებს რას? დროს ზოგავს, ეფექტურობას ზრდის. ანუ ლოჯისტიკის მთავარი პრობლემა დღეს ეფექტურობაა. ანუ მოდი ვთქვათ, არაეფექტურობა არის პრობლემა. ხო. არაეფექტურობა მოდის. ანუ ტვირთი არ დაიკარგება მოკლედ და არ დაიგვიანებს და ეგეთი რაღაცა. არ დაიგვიანებს, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი არაეფექტურობა. აი მაგალითად თქვენ რო ხა გააგზავნოთ თქვენი ტვირთი ბათუმის მიმართულებით, ძალიან პრიმიტიული მაგალითი რო ვთქვათ, თუ ის მანქანა უკან გზაზე ცარიელი დაბრუნდება, თქვენ რეალურად გადაიხდით ორივე გზის საფასურს, ოღონდ ეს არ გეცოდინებათ. მძღოლის დისკრეციაზე იქნება ეგ ამბავი და შეიძლება ვიღარ რაღაცები ჩაიდოს და შენც არ შენ არც გითხრას. შენ არც გითხრას, ხო. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ ამას, რომ ერთ სივრცეში, ერთ IT solution-ში, ერთ გადაწყვეტილებაში გვინდა მოვაქციოთ ყველა სერვისი, რაც ძალიან კომპლექსურია ლოჯისტიკა და ძალიან ბევრი მხარეა ჩართული იმაში, რომ თქვენთან ჩინეთიდან რაღაცა ნაწარმი ჩამოვიდეს ორ თვეში, თუნდაც. და ხო ერთი solution-ი მოვნახოთ ამ ყველაფრისთვის, ძალიან მარტივი, რომელიც მიგვიყვანს იქამდე, რომ ადამიანური ფაქტორი იყოს, რაც შეიძლება ნაკლები. ხო. ეს არ არის ის სფერო, ჩვენ ესე ვფიქრობთ, ეს არ არის ის სფერო, რომელიც 21 საუკუნეში საჭიროებს ახანს დავიწყეთ, საჭიროებს ადამიანურ ფაქტორს. დროა რომ ნეოდელო ლოჯისტიკაში ადამიანური ფაქტორი. ყოველ შემთხვევაში იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ახლა ადამიანური ფაქტორი შეგინდა. კი ბატონო. ოკეი. ლაშა გორგოშიძე რას აკეთებს იმისთვის, რომ ყოველდღიური мотиваცია და პროდუქტიულობა შეინარჩუნოს? რა არის შენი აი ეს მეთოდი? მედიტირებ. მედიტირებ. რა სერიოზულად მედიტი, ანუ მართლა მედიტაციაზე ლაპარაკობ თუ რაღაც შენია? არა, რაღაც მომენტი მაქვს ხოლმე, როცა თვალებს ხუჭავ 15 წუთით დღეში და ეს მეხმარება უბრალოდ იმაში, რომ რაღაცნაირად დავსინქრონიზირდე ჩემ თავთან. თუ რაღაცაში ფოთის მომენტებია ან რაღაც ჩუმდება მერე. კი. იმიტომ რომ მე მიჭირს, გამიჭირდა ყოველ შემთხვევაში, მიწდია რამდენჯერმე მედიტაცია და გამიჭირდა აი ამ ძენამდე მისვლა რა, ანუ ვერ არა. საკითხი ინდივიდუალურია. ხო, მაგრამ შენ გამოგივიდა. მე რაღაცნაირად გამომდის, რომ ვთვლიდოთ, რომ გავაგრძელო მუშაობა. თავარი мотиваცია ამ მედიტაციის არის, რომ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის, რომ ვთვლიდოთ გავაგრძელო მუშაობა, იმიტომ რომ გრაფიკის არანორმალური გვაქვს სტარტაპერებს. ხო. და რაღაცნაირად გვიწევს, რომ სულ წინ ვიხედოთ, თო ვიყუროთ და ამას ჭირდება ფოკუსი, რომელსაც ძალიან ბევრი გარე ფაქტორი გვართმევს. და მე რაღაც ვთქვი ხოლმე, რომ ყოველდღიურად ეს ფოკუსი გავასწორო და კაი პრაქტიკაა. ოკეი. აქტივია. კაი, სტიქს ცოტა გადმოუხვიოთ ახლა, 2019-ში იყო, მე მგონი, ხო? როდესაც შენ და შენმა რამდენიმე მეგობარმა დააფუძნეთ სტარტაპების ასოციაცია. კი ბატონო. რა გინდოდათ წვენებში, რატო დააფუძნეთ? ანტერპრენერშიპის ამბავში. მაგრამ მარტივად რო გითხრათ რა, ანუ რეალურად ანუ მანდ არგუმენტი რა არის, იცი რომ მეც მომისმენია ეგ არგუმენტი ჩემ მიმართულებით. მოგცლია, შენი საქმე ხო გაქვს და ეს რაღაც საყველაო საქმე ვის რაში, რატო შენ? კი, რატო გაქვს? ყველაფერი კავშირშია. ანუ ჩემი საქმისგან ძალიან შორს არ არის სტარტაპ ასოციაცია. მაშინ რაღაც ფიტნესის და ბოდიბილდინგის ასოციაცია ხო არ გაგუწევი? ეს იყო სტარტაპ ასოციაცია, სადაც იყო საჭიროება. ეს საჭიროება იყო დანახული ჩემი და ჩემი მეგობრების მხრიდან იმ კუთხით, რომ გვინდოდა ერთმანეთს მიხმარებოდით, ეკოსისტემას მიხმარებოდით და ის ჩვენ პროექტებსაც მიხმარებოდით, სიმართლე გითხრათ რა, ანუ რაღაცა ხო, რა თქმა უნდა, ფლად ალტრუიზმზე დაფუძნებით არ ხდება ხოლმე ეგეთ რაღაცები, კი? აბსოლუტურად. ჩემთვისაც მინდა. ხო. და იქიდან გამომდინარე, რომ საღიაზრის დეფიციტი არის ჩვენს ირგვლივ, არა მარტო ეკოსისტემაში, ზოგადად არის ხოლმე, მე ესე ვფიქრობ, რომ არის ხოლმე საჭირო რაღაცა აი ამ საღიაზრისკენ
მიმავალი ადამიანების ჯგუფი, რომელიც ერთგვარად ამინ შექმნის და ამ საღაზრს მე სხვებსაც მოახვევს და დაეხმარება. გადამდებები იქნებიან. გადამდებები იქნებიან, ხო, და რაღაცა გადამდებია საღაზრი? არა, ზოგადად არა. თავის ბუნებრივი ფუნქციებით არა. გადადება გაგიჭირდათ. აა გადადება გაგუჭირდა, კი. მაგრამ კარგი იყო. ანუ ჩვენ ერთმანეთს ძალიან დავეხმარეთ. ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ კიდევ ეკოსისტემაში, ვისაც შეუმცირეთ დრო უბრალოდ რაღაცეების, რა. ეს დახმარება. ზა დაუმოკლე ცოტა. ზა დაუმოკლე ცოტა, ძალიან მარტივად. კარგი პროექტები გავაკეთეთ, ცოტა ვოჩდოგის როლით შევასრულეთ საღიაზრის ფარგლებში. ფარგლებში. და ბევრი რაღაც წინ წავწიეთ. ანუ კარგი იყო. ხო. იყო, აღარა ხარ შენჩართული თუ როგორ არის? კი. ვარ უბრალოდ აი ესეთ უშუალო პროცესებში უკვე ნაკლებად, რა. ეხა არის ასოციაცია იმ ეტაპზე, როცა ახალი გუნდი იქნება. და თავიდანვე იდეაც ეს იყო, იმიტომ რომ საღიაზრი კიდევ ერთხელ, რომ ეს უნდა ყოფილიყო ორგანიზაცია, რომელიც დიდი ხანი არსებობს და იქ ადამიანები იცვლებიან, რაღაც საკეთებია. გარდამავალი არის სულ. გარდამავალია სულ. და ეხა ვართ ამ ეტაპზე, როცა ჩვენ რაღაცა ჩვენი როლი შევასრულეთ, უფრო რაღაც კონსალტინგ, ადვაიზინგში მინდა რომ დავრჩეთ, ნაწილი ჩვენ განის, ასე ვთქვათ. და რაღაც ახალი გუნდი დავაფორმიროთ, რომელიც უფრო მეტ კარგ რაღაცას გააკეთებს, იმიტომ რომ პლატფორმა მენდაკლებად არსებობს და არის ამის შესაძლებლობა. შენი აზრით, რო გადახედო ეხა ეკოსისტემას ჩვენსაც, ხო? რა არის ის 1, 2 ან 3 რამ, რაც აუცილებლად მნიშვნელოვანი არის, რომ ახლა მოხდეს იმისთვის, რომ წინ წავიდეს ეკოსისტემა? რა არის ის კრიტიკული 2-3 რამ? სამწუხაროდ, ბევრი რაღაცა მე მგონი საჭირო იმისთვის, რომ ეკოსისტემა წინ წავიდეს, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ალბათ არის განათლების საკითხი, რა. ანუ ეკოსისტემა უკვე ანტერპრენერების განათლებაზე ლაპარაკობ თუ ინვესტორების თუ ვის? არა მარტო. ყველა ჩართული მხარეს. აჰა. თელი ეკოსისტემის ყველა. თელი ეკოსისტემის ყველასი. იმიტომ რომ ბევრი ანტერპრენერი ჯერ კიდევ ვერ ახერხებს იმას, რომ წინ წავიდეს, აი რაღაც ჩაკეტილ წრეზე ხშირად ჩერდებიან ხოლმე ჩვენ ეკოსისტემაში მით უმეტეს. აქაც ჩემი აზრით საღიაზრის პრობლემაა, იმიტომ რომ სარკეში ჩახედვა ცოტა სხვანაირად ხდება და უჭირთ ხოლმე ადამიანებს ამის გაკეთება და შეიძლება რაღაც ობსესია იყოს მისი პროექტი, რომელსაც მისდევს და აბსოლუტურად არარეალისტური რაღაცა აღმოჩნდა. აბსოლუტურად არარეალისტური რაღაცა აღმოჩნდა. და პივოტირება დროზე არ გააკეთოს თან რაღაცა, ამიტომ. ანუ და ამას არავინ არ ეუბნება. ამას არავინ არ ეუბნება, იმიტომ რომ ბიზნესი ეგ არის, ხო, რომ უნდა უთხრა. აი ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არაცდის არავის თქმას, იმიტომ რომ აკეთებს დემონსტრირებას, რომ მას ეს არ უნდა უთხრა. აჰა. ანუ არ არიან გახსნილები ანტერპრენერები ხშირ შემთხვევაში იმისკენ, რომ საღი აზრი თიმოქმედონ. ხო. და ამას ხედავ ერთ-ერთ პრობლემად ამ ხარეს. იგივე პრობლემას ხედავ, აი მაგალითად, ხო, აი არსებობენ სტარტაპერები, მე მქონია შეხება, რომელსაც არ სწავლობენ ინგლისურს. ახალგაზრდა ადამიანები. აი მე მაგალითად სხვაგან ეს რამე არც თუ ხდება და თუ ეს საღაზრში არის, რომ შეიძლება გააკეთო გლობალური პროექტი, რომელიც მასშტაბირებაც არის შენი მიზანი. და მსოფლიოში ყველაზე ცნობადი ენა არის სწავლო, ხო, იმიტომ რომ რომელიც ინვესტორს უნდა ელაპარაკო, რომელზეც კვლევა უნდა ჩაატარო, სტატია წაიკითხო და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის წვლილმანი, ნიკოლოს. და განათლების ძალიან ისეთ აშკარა გამოვლინება. ხო. მაგრამ soft skill-ებზე და სხვა საკითხებზე მე კიდე ცალკე შემიძლია უფრო გავშალო. უბრალოდ ეს განათლების პრობლემა არის. ფილარი ნომერი 1, ანუ ეს ბოძი ნომერი 1 არის განათლებას უნდა მიეხედოს ყველა მიმართულება. აუცილებლად. ყველა აქტორის. რა არის სტარტაპი? ესეც ხო განათლებაა? კი. მე მგონია, რომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ. კი. კორპორაციებმა, კომპანიებმა და დღეს უკვე ხდება ეს ნელ-ნელა. ეხლა 2016 წელს ჩვენ რო ამას ვიწახდით და ვამბობდით და გულშემატკივრობდით ერთად, მაშინ არ ხდებოდა. ხო. ეხლა უკვე ხდება ეს, კარგია. ნელ-ნელა, ნელ-ნელა რაღაცები. Baby steps. კი. და კარგია. მეორე არის რამე ისეთი, რაც აუცილებლად უნდა მოხდეს იმისთვის, რომ წინ წავიდეს? შენი აზრით. ну, ბევრი რაღაც ამარ კრიტიკული. Ну, ай, წინ წავიდეს, მე უფრო ვიტყოდი ესე, რომ რაღაცები უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ რაც გაკეთდა არ დაიკარგოს. აჰა. წინ წავიდეს უკვე შემდეგი ეტაპია. რაც გაკეთდა არ დაიკარგოს, ნიშნავს რას? ჩვენ უნდა ვეცადოთ ეკოსისტემაში
მოვიყვანოთ ადამიანები და ანუ მოვიყვანოთ არ არის ეს რომ რაღაცა ძალით მოვიყვანოთ პირიქით მოვიზიტოთ ადამიანები დავაინტერესოთ ხო დავაინტერესოთ რომელსაც აქვს ის დრაივი რესურსი სურვილები რაც ამ სფეროს დღეს ჭირდება და მათთვის ეს სფერო გავხატოთ უფრო საინტერესო და მომგებიანი კი ბატონო ოკეი ეს მეორე ფილარი ეს ორი პრინციპულად აუცილებელია ახლა იმისთვის რომ ის საღიაზრე არსებობდეს და გამიქენდეს რომ რაღაც ერთ ფურცელზე დავდგეთ ხო რა ერთ აზრზე ჩამოვყალიბ. ოკეი, სტიქსში ინვესტიცია შემოვიდა. საკმაოდ დიდი მნიშვნელოვანი ინვესტიცია თქვენ მოახერხეთ რომ ის 6-თვიანი პერიოდი რომელიც მოცემული ჰქონდათ გამოიყენეთ და რაღაცნაირად საიდანღაც მოიზიდეთ ინვესტიცია. დეტალებში რო არ შევიდეთ. ორი კითხვა. ფული ჩაირიცხა? კი. კარგი, გილოცავ. და მეორე კითხვა. რა შეიცვალა ინვესტიციამდე რაც იყო და ინვესტიციის მერე რა შეიცვალა? კარგები და ცუდები. ანუ სტიქსისთვის შეიცვალა ის რომ უფრო ხელმისაწვდომი გახდა რეალიზაცია რაღაცეების. ხო, ანუ ისეთებაც გინდოდა, ნაკლებ პრობლემას წარმოადგენს ახლა ფინანსურად. აშკარად, გუნდი ძალიან დაიგუსტა. ყოველდღე არ ხშია და ფული გადასახდელი რაც გაქვს ხელფასებში გააქვს. კი. ეგ კარგია. ძალიან დიდი კომფორტი და ფუფუნება. სირთულე რა გაჩნდა? ხო, გუნდი ძალიან მოტივირდა, ეს კიდე კარგია. სირთულე გაჩნდა პასუხისმგებლობის ხარისხმა საოცრად აიწია. და ნუ ეს დამფუძნებლების ამბავია რა, ანუ ჩვენ ისედაც პასუხისმგებლიანი ადამიანები ვართ საკმაოდ, მაგრამ ანუ მარტო გრანტი აიღე და რეპორტინგი გასაკეთებელი არა, ეხლა უკვე ინვესტორი დგას შენთან, რომელიც ელოდება რომ შენ რაღაცა შენი ჯერა. რომელსაც შენის ჯერა, ხო. და ელოდება რომ შენ რისიც გჯერა ის გამოვა. კი. შეიძლება იცის რომ რაღაც ძალიან პატარა შანსია წარმატების სტარტაპებში ზოგადად, მაგრამ შენი ჯერა. კი. და ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, როცა ვინმე შემი ჯერა. და ერთი არის ეს არის კიდევ დიდი ვალიდაციაც რა, იმიტომ რომ ერთია როცა შენ მეგობრებს გჯერათ ერთმანეთის და ამას ერთად იმით აკეთებთ, მაგრამ თქვენთან მეგობრები ხართ და როდესაც აბსოლუტურად უცხო ადამიანი იჯერებს და ამ რწმენას გამოხატავს კონკრეტული ტრანზაქციით, ეს კიდევ უფრო სხვანაირი პასუხისმგებლობა. ოდენობაზე ვილაპარაკოთ ტრანზაქციის თუ მეჩინგია, ანუ 650000 ლარის, შესაბამისად 650000 იქნება. ოკეი. ანუ 1.300.000 ლარი. ერთი ინვესტორია თუ ჯგუფია და ნაწილ-ნაწილ არის? ერთი ინვესტორია. ერთი ინვესტორია. ჩვენ ამას განვიხილავთ seed fund-ად. ერთი ინვესტორია. ხო, დოლარებში არ არის? ხო, არც ისე დიდი. არ არის ძალიან დიდი ფული არა. გადაცემის ბოლოს რა კურსი იქნება კიდე? კიდევ ნახოთ ხო? კიდევ ნახოთ. ვა, ერთი ინვესტორი, კერძო თუ ინსტიტუციური ინვესტორი? კერძო ინვესტორია დეივიდ ზერა, რომელიც არის monday.com-ის ერთ-ერთი წარმატებული სტარტაპის, რომელიც არის ისრაელიდან დამფუძნებელი და მენტორი, რომელმაც ეს პირველი ვინც ირწმუნა ამ სტარტაპის, იყო სწორედ ეს ადამიანი, ანუ მაქრო ძალიან გაგვიმართა. ძალიან მაგარი. ჩვენიც იგივე. აი ეგეთი ხალხი როგორ მოვიზიდოთ მეტი, როგორ ფიქრობ? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენთან ლოკალური ბიზნეს ესტაბლიშმენტი ჯერ არ არის და თლად დაინტერესებული სტარტაპებით. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, იმიტომ რომ ნოლიჯი არ არსებობს და რომ დაინტერესდნენ კიდე კაცმა არიცის რა პირობებზე იქნება ლაპარაკი, მაგრამ როგორ მოვიზიდოთ ხალხი, რომელიც ინვესტიციას განახორციელებს უკეთესად? სანამ ინგლისური უნდა ვისწავლოთ რა. ინგლისური უნდა ვისწავლოთ და ველაპარაკოთ ამ. აქედან დავიწყოთ შეგვიძლია. და common sense-ზე უნდა დავჯდეთ ყველა ერთად. და common sense-ი და ეს common sense ძალიან ინტერნაციონალური რაღაცაა სხვათა შორის. ეს მის ყველას რატომაც ხო? ქვეყანაში არის ერთი და იგივე და ყველა ენაზე ეხქია საღი აზრი. ხო, ეს არის მე მგონი სწორი გზა. კი. და ეს common sense-ი უნდა გამოიხატებოდეს კომუნიკაციაში, კანონმდებლობაში შეიძლება. ნაკლებად ვჯერამ ამის, მაგრამ მაინც რაღაცა აქტივობებში. კი. ჩვენი ქვეყანას აქვს ესეთი კარგი პრაქტიკა, რომ შეიძლება ხოლმე დაპოზიციონირდეს რაღაც focal point-ად, რაღაც მიზიდულობის ცენტრად რაღაცისთვის და მე ეს რაღაცა გახმაურება შეგვიძლია ჩვენ კაცო. ხო, გავახმაურებ. ძირითადად ცუდი მიზეზებით ხმაურობთ ხოლმე. არასწორი მიზეზების გამო ხდებით პოპულარული. რატო აი ვინის სამშობლოც ჩვენივე ცხოვრებაში გვაღიარეს. ჩვენი. რაღაცები ხო არის ხოლმე ესეთი. ანუ შენ ფიქრობ რომ სტარტაპი სტარტაპის სტარტაპ ეკოსისტემის ამ ბავშვით შეიძლება რომ ვიხმაუროთ, ხო?
და ძალიან მაგარი. შვენიერია. ეს ოპტიმიზმი აერთიანებს ანტერპრენერებს ყველას. კი. თორე არ გავაკეთებდით ამ სიგიჟეებს, რაც წაკეთეთ, ხო? 15 წლის წინანდელი ლაშა შემოვიდა და დაჯდა. აქ რას ეტყოდი? 15 წლის წინანდელი ლაშა ეკონომისტი უნდა გახდე აუცილებლად. ეკონომისტი უნდა გახდე აუცილებლად. კაი და 15 წლის შემდეგი ლაშა რომ მოვიდეს, რას კითხავდი ან რას ეტყოდი? მომავლიდა. არ ვიცი, სიმართლე გითხრა, ალბათ ვკითხავდი დღეს რა პროექტზე მუშაობს. ეს მაინტერესებს ყველაზე მეტად. 15 წლის შემდეგ ლაშასთან ეს კითხვა მაქვს, ლაშა, რა პროექტზე მუშაობ დღეს და რატო? და რატო, ხო? მაგარია. ოკეი, ამ ფორმატში შენ ვის უყურებდი სიამოვნებით? შენ ადგილას ვის ისურვებდი? მე ძალიან მომწონს ეს გადაცემა. ზოგადად გქონია, რომ ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა, რომ არსებობთ. და მგონია, რომ არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, ეხა ისევ როგორც სტარტაპ ასოციაციის წარმომადგენელი, ეს შევხედავ ამ საკითხს, არის ძალიან კარგი შესაძლებლობა ისეთი მოთამაშეებისთვის, რომლებიც ძალიან underrated არიან. მე რეგულარულად უყურებ და ინერციით ვისისურვებდით ამ გადაცემაში, სხვა პასუხი მომივიდა თავში აზრად, მაგრამ მე მოусმედი დათო ჩიხლაძეს. ოკეი. და მაინტერესებდა, რომელიც არის ინვესტორს დამფუძნებელი და გავიგებდი ისტორიას, დაუშვათ ის როგორ მოვიდა აქ და ჩვენთან ერთად რასაკეთებს. აჰა. რა უნდა წვენებში მაგას? წვენებში მაგას. შე რა გაგინა წვენებში? კი, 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 ამას დავადგენდი. ძალიან კარგი. ოკეი. კაი, ლაი, დავალაითოთ ახლა საყვარელი კომიქსების გმირი ვინ არის შენ? აი, ცირა სპაიდერმენი რატო? სპაიდერმენი. აი, ძალიან უცნაურია. ბავშვობაში უყურებდი კომიქსებს? კი. და სპაიდერმენი ყოლობდი კიდევაც და საერთოდ არ იყო სპაიდერმენი საინტერესო, მაგრამ ისე დაემთხვა, რომ რუსთავიორზე გადიოდა ხოლმე დილით. დილით სკოლის წინ. სკოლის წინ. კი. აი მარტო ამიტომ სპაიდერმენი. ოკეი. კარგი, საყვარელი ფილმები რამე თუ აქვს ისეთი, რომელიც ფიქრობ, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულებს შენთვის? კი, ფილმებს დღეს საერთოდ აღარ უყურებ, ამას კეთქვით პირველს და ეს არის ძალიან ცუდი. აღარ გცალია ხო ფილმი? არც ცალია და არც ამ სიმშვიდეს ვერ პოულობ, რომ დავწერ და ფილმს უყურო, ნუ ტელეფონისაც არ ჩერდება და ვერს უყურებ ამ ფილმს. აი რო გინდათ ინვესტიცია, ინვესტიციაა, კაცმა აიღო ინვესტიცია, ფილმებს ვეღარ უყურებ. ფილმებს ვეღარ უყურებ. მანამდე ნიკოლოს მაინტერესებდა კარგი ფილმები რა, ანუ რაღაცა იქ იაპონურ, კორეულ ფილმებს უყურებდი, ირანულ ფილმებს სუბტიტრებით და დრამას, რომელსაც ხო, თან სუბტიტრებით, იმიტომ რომ გამეგო კიდევაც ეს ემოცია მიმეღო და ზოგადად ფილმები ძალიან დაინტერესებდა. ხო, კი, კი, კი. მე რო ვთქვა, ეს ყველაფერი გახდა შეწყდა და შეფყრობილი გახდი სტარტაპით, ხო? კი, კი, და სულ სხვა რაღაცაა. ციგნების კითხვის დროც აღარა გაქვს თუ კითხულობ? თერაპიულად ვკითხულობ. რას კითხულობ? აი, სულ ეხა ვამთავრებ Sapiens-ს, ესეც ციგნია. სხვა შორის ძალიან გირჩევთ. Sapiens-ი არის ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია შიგნით. ანუ დარვინიზმის კიდევ ერთი შეჯამება არის თანამედროვე გადმოსახედიდან. გადმოთარგმნილი თანამედროვე ენაზე, ხო? კი, კი, კი. და ეს თეორია, რომ ადამიანები როგორ განვითარდნენ იქამდე, ვიც დღეს ვართ, ამისი ძალიან ბევრი სპეკულაცია და ინსინუაცია და აი მაგალითად უცხოთ რომ მიგახვედროთ, ცეცხლი რო არ მოგვეპოვებინა, რა მოხდებოდა? რა მოხდებოდა? ანუ ხორცს თუ ვერ შევწავდით და ვერ გავთმებოდით და რაღაც, ანუ რა როლი რომელმა მოვლენამ როგორ ითამაშა და საინტერესო. აი, საღი აზრისთვის კარგი საკითხი. ვა, აუდიობუქი უნდა ნახო მაგის, ვიოჭველი. და ჰომო დეუს უკვე მომავლის ინტერპრეტაცია, Sapiens-მა გაამართლა, მე მომავალს. ზოგადად გქონია, რომ მომწონს ის ავტორები, რომლებიც ბევრ ციგნებს არ წერენ. ციგნებსაც გავიგეთ. ეხა ბარემ გადავალ ასეთ რაღაცაზე, რომ ჩვენი მეგობრები არიან კომპანია ხელადი, რომელიც მაისურებს და ჰუდიებს აკეთებს და გადაწყვიტეს, რომ ჩვენი ლიმონადის ყველა გმირისთვის გააკეთონ მაისური. ოჰო. ეს მაისური შენია. ძალიან დიდი მადლობა. გამიგზავნა ხელადმა, ხელადის დისკრიფშენში არის, დისკრიფშენში არის ხელადის ლინკები, unboxing-ი გააკეთე, გვაინტერესებს რას. მეც ეგ უნდა მეთქვა ხა. მაინტერესებს რა რა ის არის, რა თქვია. რა დიზაინი გამიგზავნა ხელადმა. აი ესეთ შეფუთვაში მოდის და ეს არის ლიმონატის ერთ-ერთი დიზაინი და აწერია fail successfully. კი. კი, ამდუღაც. დიდი მადლობა. მოკლედ მადლობა ხელად, ხელად ჩვენი მეგობრები არიან და სპეციალური ხაზი გააკეთეს თავის პროდუქტების, მოკლედ ლიმონადისთვის და რაღაც ვცდილობთ, რომ ახალი რაღაცა საჩვენო, საგიკო, საანტერპრენერო რაღაცები გავაკეთოთ. მაგარია, თან მე
ანუ ფერიც ესე წვანე ფერი შეიძლება მოგიქცე კიდენაც ვალე როდულები თავარჩი დიდი მადლობა კაი ამით გადავდივართ მოკლედ ბოლო ნაწილზე ჩვენი ამ ინტერვიუსი და ბოლო ნაწილი არის ჩემი საყვარელი გადაცემა იყო Inside Director Studio James Lipton იყო მაგის წამყვანი რომელიც გარდაიცვალა შარშან და მოკლედ ეს 10 კითხვა მთელი ბავშობა აი მინდოდა რომ მეც მქონოდა რაღაცა ეგეთი კითხვარი და გადმოვიღე ეს კითხვარი და მარტივი კითხვებია 10 კითხვას დაგისვავ და უცებ მასხობ პირველი რაც მოგება თავში რა სიტყვა არის შენი საყვარელი სიტყვა საღიაზრი ორ სიტყვიანი სიტყვა და რომელი სიტყვა გაღიზიანებს ან არ გიყვარს ან გძულს ვერ რა შთაგონებს ინსპირაციას რა გაძლევს რა ქრთავს ბევრი რამეა ესეთი ერთი უნდა იყოს ეს რა არცგინა ის თქვი რამდენიმე ჩამოთვალეთ იდეები ოკეი და რა გიკარგავს ინსპირაციას რა გითიშავს აი ამ რა არ ვიცი სიმართლე თქვა ამაზე არ ვიფიქრებ. ვთქვა ამაზე არ ვიფიქრებ. შეიძლება სწორი იყოს სადღაც რომ ვიღაცამ ამაზე იფიქროს იმისთვის რომ ეს აირიდოს თავიდან, მაგრამ შენი გზა არის რო არის შეიძლება რო არ ვიფიქრო ამაზე რო არ ვიფიქრო. რა არის შენი საყვარელი უცმაწური სიტყვა? უტვინო. უტვინო არის ჩემი საყვარელი. ოკეი, კარგი, იყოს. რა ხმა გიყვარს ყველაზე ძალიან? სიჩუმის. სიჩუმის. და რა ხმა გაღიზიანებს ამ ძულს? ერთ-ერთი წელი წამყვანის დავასახელა. ერთ-ერთი ცნობილი ქართული ტელეწამყვანის ხმა მაგაზიანებს ძა. ოკეი, კაი. რომელ პროფესიაში იქნებოდი, როგორ ფიქრობ, სხვა უნივერსიტეტში რო ყოფილიყავი? მეცნიერებაში. იმიტომ ვარ დღეს აქ. ნიშნულობა რა აქვს რომელ მეცნიერებაში? შემიძლია დავასახლო რამდენიმე მეცნიერება. ნუ ტექნოლოგიაში იქნებოდი, ალბათ სამედიცინო სფეროშიც. და რა სფეროში არ იქნებოდი არავითარ შემთხვევაში? სასამართლო სისტემაში არ ვიქნებოდი არავითარ შემთხვევაში. და ბოლო კითხვა 100 წლის შემდეგ, როდესაც აღარ ვიქნებით, რა გინდა რომ თქვან შენზე, რომ აი ლაშა გორგუშიძე გახსოვთ, რომ არსებობდა? ის იყო ამა და ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი პირველი სული ჩანდგმული. აჰა. და რაღაცა ისეთი უნდა იყოს, რაც ყველა მიცის, ხო? თუ მნიშვნელობა არ არის. არა აქვს ამას. როცა თქვან რომ აი აი ამის დამფუძნებელი იყო ლაშა გორგუშიძე. ხო, შეიძლება უბრალოდ მონაწილე ან იდეის ავტორი ან. ოკეი. ესეთი მთავარი მიზანი რატომაც ვაკეთებ აი ამ ყველაფერს არის შენაირი ადამიანები, ვისაც მე ლიმონათის მკეთებელ ადამიანებს ვეძახი და აი დღევანდელი ჩვენი ისტორია მაგის დასტური არის. ანუ პრობლემებისგან რაღაც შედეგების გამომყვანი ადამიანები დავინახე და თან დავინახე რომ ადამიანებმა თქვენზე იციან რაღაცა ზედაპირი მარტო რა რომ აი სტიქსი რაღაც სტიქსის დამფუძნებელია ეს არის ის არის და არ იციან რა ისტორია გაქვთ თქვენ გამოვლილი და როგორ და მინდა რომ რაღაცნაირად ცოტა მაინც დავანახო ადამიანებს ის რომ ყველა ეგეთი აქტორის უკან დგას ისტორია და მთავარი მიზანი ჩემი და მთავარი მიზეზი არის ეგოისტური. მადლობის თქმა მინდა ამ ადამიანებისთვის, მათ შორის შენთვისაც, როგორც შენ თქვი, 16 წელს გავიცანით ერთმანეთი და მას შემდეგ რაღაცა ბევრჯერ გქონია გადაკვეთა რა და ბევრ რაღაცეებზე მადლობის თქმა მინდა ხოლმე და ხშირად არ ვამბობ, იმიტომ რომ ასევე ჩვენ საზოგადოებაში დავინახე რომ მადლიერების გამოხატვა დიდად არ არის რაღაცა cool და პოპულარული, ხო? ხო და მინდა რომ მადლობა გადაგიხადო შენ დღევანდელი გულწრფელობისთვის, ყველაფრისთვის რაც გამოგვივლია ერთად. ყველაფრისთვის რაზეც ვთქვათ შენ დამხმარები ხარ ან რჩევა მოგიცია ან მოგისმენია ჩემი რაღაცეები მოკლედ ტვინის ბურღვა და მადლობა მინდა გითხრა აი იმ ისტორიისთვის რომელიც ჩემი აზრით ძალიან გამოადგება იმ ადამიანებს ვინც შენ მსგავს გზაზე დღეს იწყებს სიარულს მადლობა დიდი მადლობა შენ მადლობა გაიხარე და ალბათ თქვენიც წარმატებას გისურვებთ და შემდეგ ეპიზოდამდე ჩაო